თქოს უკვდავე. ყველასათვის საყვარელი და გამორჩეული მომღერლის ნინო ქათამაძის კონცერტი 17 ნოემბერს თბილისის Space Hall-ში გაიმართება. კონცერტს ნინო ქათამაძე და ჯგუფი Insight-ი წარმოგიდგენთ, რომელთა კოლაბორაცია მსმენელისთვის აუცილებლად დაუვიწყარი იქნება. როგორც თავად მომღერალმა ნინო ქათამაძემ ჩვენთან საუბარში აღნიშნა, Space Hall-ი არის იდეალური სივრცე, რომელიც მეტ საშუალებას იძლევა მსმენელთან ინტერაქციისა და თავისუფალი იმპროვიზაციისთვის. საქართველოში კონცერტი არის პირველ რიგში ჩვენთვის დღესასწაული, რადგან ნებისმიერი შეხვედრა შეხება, როდესაც სიმღერით იწყებთ და შენს იქვე რაღაც მრავალ ხმაში მიდის სიმღერა დარბასთან ერთად გრძნობთ, ერთად განვიცდით, ერთად სუნთქავთ, ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება მუსიკოსისთვის. განსხვავებით სხვა კონცერტებისგან რეპერტუარი გაწერილი არ არის. მუსიკოსები მთლიანად დამოკიდებულები არიან იმპროვიზაციაზე და შესაბამისად საუნდჩეკის გავლის შემდეგ ზუსტად ეცოდინებათ, თუ რას შემოგვთავაზებენ. ჩვენ სცენას მუსიკალურად გაგვილამაზებს დავით ჯაფარიძე ჯაფარა, პერკუსია, რომელთანაც რამოდენიმე კონცერტი ჰქონდა წინა თვეში გასტროლზე, ასე ვთქვათ, მუსიკაში ვიმოგზაურეთ ერთად და იყო ფანტასტიური, რაღაც საოცარ მუხცე, საოცარ ენერგიას გვაძლევს, ამიტომ ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა ამ შემადგენლობაში კონცერტის ჩატარება. ის გადაგვრჩენია დაველოდოთ კიდევ ერთ გამორჩეულ კონცერტს, რომელსაც 17 ნოემბერს ნინო ქათამაძე და ჯგუფი Insight-ი თბილისის Space Hall-ში შემოგთავაზებენ.